ვაზიანი სამხედრო ბაზაზე თავდაცვის მინისტრმა კომენტარი გააკეთა პარლამენტში საკომიტეტო მოსმენებთან დაკავშირებით. ლევან იზორიას განცხადებით, ის მზად არის დეპუტატების შეკითხვებს უპასუხოს და მათ ის გეგმები გააცნოს, რომლის საფუძველზეც აპირებს სამინისტროში მომავალ საქმიანობას. მე ვამაყობ, რომ ვარ სამთავრობო გუნდის წევრი, რომელსაც ჰყავს ღირსეული ლიდერი, რომელმაც ბუნებრივია ჩამოაყალიბა კონკრეტული ხედვა ჩვენი ქვეყნის განვითარებისა მომავალი 4 წლისთვის და სწორედ ამ კონკრეტულ გეგმას მისცა უმრავლესობით ჩვენმა მოსახლეობამ ხმა. ამიტომ გასაკვირველია ლიდერის კომპეტენცია, განსაზღვროს თუ სად არის ოპტიმიზაცია საჭირო, სად არის გარკვეული პრობლემები და მათი გამოსწორების გზები დაინახოს. თავი და უმთავრესია, რომ ეს გუნდი არის ხალხის სამსახურში და ამ გუნდის ამოცანა კეთილდღეობის უზრუნველყოფა, რაც შეიძლება სწრაფად.